საჩხერის ნომერ 1-ელ საარჩევნო უბანზე მისცა ხმას საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ინგა ზაბახიძემ. ის იმედოვნებს, რომ დღეს ქვეყნის მოსახლეობა ღირსეულ არჩევანს გააკეთებს. საჩხერეში აქტივობა მოსახლეობის არის ძალიან მაღალი, 12 საათისათვის უკვე დაფიქსირებულია 11658 ამომრჩეველი, რაც თითქმის ამომრჩეველთა ნახევარია. ესეთი აქტიურობაც არასოდეს არ ყოფილა. მე დარწმუნებული ვარ, საქართველო გააკეთებს ძალიან ღირსეულ არჩევანს და დღეს საქართველოს ისტორიაში აირჩევა ყველაზე ღირსეული პრეზიდენტი.